23-ამე ბატალიონმა ბაგრამის საავიაციო ბაზაზე უფლება მოსილება ოფიციალურად გადაიბარა. თავდაცვის სამინისტროს ცნობით, ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ორი კვირის წინ ჩასულმა ქვედანაყოფმა 32 ბატალიონისგან ბაგრამის საავიაციო ბაზისა და მიმდებარე ტერიტორიის დაცვის ამოცანა უკვე სრულად ჩაიბარა. უფლება მოსილების გადაბარების ცერემონიალი ბაგრამის საავიაციო ბაზაზე გაიმართა. ღონისძიება საქართველოს სახელმწიფო ჰიმნით დაიწყო. შეკრებილმა საზოგადოებამ წუთიერი დუმილით პატივი მიაგო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და საერთაშორისო მისიებში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების, ასევე 12 ნოემბერს ბაგრამის საავიაციო ბაზაზე აფეთქების შედეგად გარდაცვლილ სამხედრო და სამოქალაქო პირთა ხსოვნას. უფლება მოსილების გადაბარების ღონისძიება ქართველი და ამერიკელი სამხედრო მოსამსახურეების დაჯილდოების ცერემონიით გაგრძელდა. მინდა საქართველოს შეიარაღებული ძალების 32 ქვეითის უბუქ ბატალიონს, მის მეთაურს ვიცეპოლკოვნიკ რომან სანიკიძეს და თოლფერად შემადგენლობას მისის შესანიშნავად შესრულებისთვის მადლობა გადაუხადო. რომანი პროფესიონალი ჯარისკაცია, მადლობას უხდი ასევე საქართველოს მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილეობისა და შესანიშნავი პარტნიორობისთვის. 32 ბატალიონმა დიდი წვლილი შეიტანა ავღანეთში სტაბილურობის განმტკიცების საქმეში. ოფიციალურად უკვე დავასრულეთ ჩვენ პასუხისგებლობა ბაზა ბაგრამის დაცვაზე და მტკიცე მხარდაჭერის მისიის შესრულება. გადავაბარეთ პასუხისგებლობა 23 ბატალიონს. მე მინდა აღვნიშნო, რომ მისია იყო ძალიან წარმატებული, შეფასდა ყველა გენერალის მიერ, რომელიც ხელმძღვანელობს მტკიცე მხარდაჭერის მისიას ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში და მიულოცო ყველა წევრს ჩემი ბატალიონის სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებმაც ძალიან ვაჟკაცურად, ღირსეულად, პროფესიონალურად გაართვენ მისიას თავი. 23 ბატალიონი ოფიციალურად ჩაება მტკიცე მხარდაჭერის მისიაში. ჩვენ გადმოვიბარეთ ბაგრამის საჰაერო ბაზის და მიმდებარე ტერიტორიის დაცვის ამოცანა 32 ბატალიონისაგან. მე მინდა უსურვო 23 ბატალიონის ყველა ჯარისკაცს მისი წარმატებით დასრულება, ხოლო 32 ბატალიონს მშვიდობით სამშობლოში დაბრუნება.